გამარჯობა, ეს არის გაცოცხლებული შოუს 56 ეპიზოდი და სანამ დავიწყებთ გადაცემას, შეგახსენებთ, რომ ჩვენი წარმდგენია ბეტსონ სპორტი. როგორ ხართ ბიჭებო? პირველ რიგში კობახას, რავი, კობახა ნამყოფია ერთხელ და როგორი შეგრძნებაა მეორე კარგად თუ არ კარგია. მაშინ ამდენი ხალხი არ იყო მგონი, ცოტა ხალხი იყო. ბევრად ცოტა იყო. თან მეც ჩემ ანტრეპრენერულ მიმართულებაში პირველად ვარ ესეთ გადაცემაში და გიორგი კალატოზის ერთი იყო ადრე. სანამ დავიწყებთ რუბრიკას, მანამდე გუნდები გავანაწილოთ, ოღონდ სხვანაირად უნდა იყოთ. ქორო შენ უნდა გადმოხვიდე ლუკასთან და კალა შენ გადადი შენ ძმაკაცთან. აქეთ იქ ჭრაჭუნობს ეჩემა ძალიან და მე რო დავდგე ეხა აქეთ ეხა ვერაფერს ვეღარ კაი, წავა, წავა. წელიწუკაა, ხო იცი? ძალიან ჭრაჭუნობს მართლა ამ წონაზე. ბიჭო, ჩემ წონისთვის არ არის აქაურობა. კაი, ხო მე და იქნებ დავდგები. მიხვდე რაღაცას. მე დავდგები აქ. დავიწყოთ. კაი, პირველი რუბრიკა იქნება შეცვლის რუბრიკა. მე გეტყვით სიტუაციას, სადაც პირველ რიგში თქვენ მოგიწევთ თამაში, კობახ და კალა. და როცა გაიგებთ ზარის ხმას, უნდა შეცვალოთ ან ბოლო სიტყვა, ან ბოლო ფრაზა, ან შეიძლება მოქმედება შეგაცვლევინოთ. რაც შეეხება სიტუაციას, იქნება ესეთი. სიკვდილმისჯილი და ჯალათი იქნებით სცენაზე და სიკვდილმისჯილი ცდილობს, რომ რამენაირად თავი აარიდოს სიკვდილს. ნუ ჯალათი, რა თქმა უნდა, ცდილობს, რომ სიკვდილი დასაჯოს, თავი არ აარიდოს. თავი აარიდოს იმ ტიპს. სკამი მაინც დავდგათ. კაი, გილიოტინა მაინც დაიწყეთ. დავდგათ. მიდი თქვენ გითმობთ ჯერ, ანუ ჩემი ჯერი არ მოსულა. არა, არა, ჩემი. შეცვალე? ორსულად ვარ მე და ჯერ თქვენ მიდით. შეცვალე? კაი, მივალ ხო. გამარჯობა. გამარჯობა, გამარჯობა, აბა. ელექტროსკამზე დავჯდე? გილიოტინა. შეცვალე? რომელს მოუწევ? გილიოტინაზე გავყო თავი? შეცვალე? შხამი რომ მომცეთ და პირდაპირ დავლე რომ თქვენც არ დაიღალოთ კლავი. კიდე? ფულის მაგივრად სხვა რამე რომ შემოგთავაზოთ. და ისჯებით იმის გამო რომ წეღან გავიგე რომ ორსულად ხართ. ეს სიკვდილით დასჯას იმსახურებს. ეს ამამიჭერ. შეცვალე, შეცვალე. ძმის მოხარშვის გამო. ძმის მოხარშვის გამო? მე არ რომ მიხარშვა თვითონ ჯახდა გვამში. ყველა ვიდეო მტკიცებულებები არსებობს. მახარა გაკეთებული არაფერი არ არის სანდო. ვიდეო მტკიცებულებები. არა, არა, მე არ დავждები ამაზე ძმაო. მე არ დავждები იგივე სასჯელი გიქნება თქვენც მოხარშვა. შეცვალე კობახ? დაწვა. შეცვალე? ადუღება ოდნავ. ადუღება მაწყობს. ოღონდ ოდნავ. ანუ 20 გრადუსზე, 25 30. რო არ გესიამოვნება მერე დაიძახე. რომ მომირიოთ თან. კალა შეცვალე? მომრევი აი რო დამისხათ თუ შეიძლება რა. აჰო, როგორ მიხარშები, როგორ მიხარ აჰო, ოჰო, კაია, კაი. მოდი, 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 ოჰო. ოჰო, კაია, კაია, კაი. დენის კამზე. დენის კამზე. ამისთვის ვიბანახ რა, დენის კამზე დავჯდე, კი ბატონო, რო არ მომიხარშავს თქო, მე გეუბნები. ყველა მტკიცებულ. ფაქტი გვანახეთ. რო არ თქვენ მანახეთ რომ მოვხარშე. ვიდეო გვაქვს, აი? ხელია, უკაცრავ. აი? კობახ. აი? კობახ კიდე? ნამდვილი ფაქტებია ეხლა ვერ გაიქცევით. ხო, არა, ამაზე ნაღდა ჩანს ეხლა რომ ვა. ფაქტი არის, ამას ვერ გაიქცევით. ხო, არა, მართლა მოსაკლავი ვარ. მოსაკლავი. არა, სხვა რამე ხო არ გირჩევნიათ? თანხით ვერ მომისყიდით, ნატურა თვითონ? ნატურაცა. მე შევცვალო? არაჩვეულებრივი ღვინო მაქვს. 9 და 0. 9 და 0. უკვე შეიძლება ერთი მხოლოდ? ორი მხოლოდ? ორი მხოლოდ? მაგ კი. კიდე მაქვს, სამი მაქვს. მოკლედ, ჩამოვართვათ ეხა ხელი. შევთანხმდით? საგუჯეთ უკვე. თქვენთვისაც არის იგივე რუბრიკა. გაიხარე, გაიხარე. ოღონდ თქვენი სიტუაცია ცოტათი განსხვავებული იქნება. აბა? ჩვენ აქ გავდგეთ და აღარ დავდგეთ. იგივეს გავაკეთებ. ანუ თქვენ თვითონ გაინაწილეთ როლები როგორ გინდათ. გოგო და ბიჭი იქნებით ბათუმის პლაჟზე. ბიჭი ცდილობს გოგოს დაკერვას. ჯეირანი, ჯეირანი. რომელი გინდა? გოგო ვარ მე. არა, ძალიან წააგო. დავაი. უკაცრავად, ახ, ბოდიში, კი, კარგად ისვენებთ, კი. აბა, დემენდე! ა! ზდაროვა! ასალამ ალეიქუმ. შენ ჭიჭიკიას გოგო ვარ, ხარ? ჰა? აუ, მაგრამ ეცნობი ტინდერზე იმ დღეს შენ არ გწერდი? ჰა? აა გააჯვირა ერთი. არა, დავტოვოთ. გააჯვი და გასრიალდი ერთი. გავაჯვავ! კაი, გაგეხუმრე, მოდი ხო. მოვიდე? გამარჯობა. გამარჯობა. აი ეს სიმინდი ჩემგან. თუ გინდათ შეგიწვავთ. არა, შემწვარი ხართ უკვე, არა. შეგიწვავთ სიმინდს თუ გინდათ. შემწვარი მიყვარს კი მე. შემწვარი გიყვართ, კი ბატონო. ოხ, ოხ, წაუნთოთ ცეცხლი ერთი. რას დაკეთ? რას დაკეთე? ახ, ბოდიში, ბოდიში. შენ. აა. წადი გააჯვი მეთქი გითხარი. გავაჯვავ და აღარ მოვალ და იჯდები ეგრე. შეცვალე ქორო? არ სადაც არ გავაჯვავ. მიყვარხარ. კი და კაი ყლეო. ხო მიყვარხარ, რა გავაკეთო, მიყვარხარ. აი ესე შეგხედე თვალებში, შემოგხედე თუ არა ეგრევე შემიყვარდი. აუ მე არ დამევასე, რაღაცა უცნაური ტიპი ხარ. მე არ დამევასე, რაღაცა ცხვირი გაქვს დიდი. მე არ დამევასე, რაღაც პატარა გაქვს. ამ შორტებში გიჩანს თან. აა ზოგჯერ პატარა, მაგრამ რა ესეთი. უი, უი, დაიწვა ეს სიმინდი. აბა. მადლობა, აბა გავსინჯო. აბა გასინჯეთ. და ჭამს ესე ტაროს. აბა, მოგეწონა? ფუფ. საშინელი გებო აქვს. ზღვაში ხო არ შევცუროთ, პატარა? მე ვიყავ, ხო. ზღვაში ხო არ შევცუროთ, დიდო. წამო, გავიაროთ. რა გინდა, კაცო? პირდაპირ რა მინდა? პირდაპირ გეტყვი. პირდაპირ მითხარი რა გინდა? რა, ხო და რა, რა ის გიქნა. რა? რა? ხო. აი ესე. მოიცა, ჩემი ძმა მოდის, მოიცა? ხო, როგორ ახარ, გიო? ლა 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 სიმინდი, სიმინდი, ხო არ გინდათ სიმინდი? მაწუხებს ეს აბა გავყიდოთ, არავის არ ვაწუხებ მე. მე ჩემთვის ვარ. მითხრა რომ უნდა ვარ. რა? ვა, რა ვახარ? მორჩა? ვა. ხალატზე როდის გადახვედით? ხალატზე გადახვედით? გააჯვი რა. აი ესე ამოიჭრა ეს რუბრიკა. რა დადი? ჩვენ სულ აქ ვიყავით. წადი. სულ აქ ვიყავით ჩვენ. კაი, ბიჭებო, ეხლა უნდა გადავიდეთ კითხვების რუბრიკაზე. და სანამ კითხვების რუბრიკაზე გადავალთ, გეტყვით, რომ ჩვენი სპონსორია TBC. ბოლო პერიოდში სიახლე არის მობაილ ბანკში, თუ შეხვალთ, იქ დაგვხვდებათ საგანძურის მარათონი, სადაც მთავარი მიზანი არის დააგროვოთ ბერად შეიძლება ბევრი მონეტა. მონეტების დაგროვება ხდება Flappy Bird-ის თამაშით ან მობაილ ბანკში მისიების შესრულებით და ერთი რამ შეგიძლიათ გააკეთოთ უფრო მეტი მონეტის მოპოვებისთვის, შეგიძლიათ მეგობარი მოიწვიოთ, შეასრულებინოთ მისია და უფრო გაიმარტივოთ მონეტების დაგროვების გზა. რაც შეეხება პრიზებს, თუ მოხვდებით საგვარეულოს ლიდერბორდში, აქ ოთხი გვარი ებრძვის ერთმანეთს, ესეთი თამაშია. ყოველდღიურად გათამაშდება 100 ლარი, ყოველკვირეულად 2000, ხოლო ყოველთვიურად 10000. თუ საფინალო საუკეთესო საგვარეულოს ლიდერბორდში მოხვდით, 50000 ლარიანი საპრიზო ფონდიდან გერგებათ წილი. ასე რომ შეგიძლიათ მარტივად გაერთოთ კიდევაც TBC Mobile Bank-ში და თან საჩუქრებიც დააგროვოთ. კაი, ეხლა შეგვიძლია დავიწყოთ კითხვების რუბრიკა და წამყვანის თემაა პირველი და სიტუაცია არის ესეთი. სიტუაცია სპერმის ბანკში. რა მომსახურებაა, თესლები ხართ ყველანი რაღაც. რომელ სართულზე ადიხართ თქვენ? რასაგებია? აი, გამარჯობა, სპერმის ბანკია? ეს რა არის უკაცრავად? აუ! თვითონ გაზრდილი არ გინდოდა? წავედით მამა. ვიზრუნდი. გამარჯობა, სპერმის ბანკია? კი. აუ ეს აით უკაცრავ. გამარჯობა. ის სპერმის ბანკი არის და სპერმა თვითონ სად წირი? აპარატმა ჩამიყლაპა და. წუხვარ აპარატის გამო. გამარჯობა. დიახ, სპერმა სად არის? რა კაფე ისა. ხო. ის რო გაკეთებ ფეხის. არა, არა. რა გამო? პრობლემა არ არის, ეხლავე. უკაცრავად სპერმის ბანკი. აუ ეს ამას უკაცრავად. ძალიან კაი არის. ვიცი რომ არ იყო აუცილებელი რომ ჩამეწია და რაღაც უბრალოდ მერე გამახსენდა. ლიფტში ვარ. მე რამდენი სართულზეა კაცო? ნუ რას აკეთებთ უკან? ერთი წამი ვერ მომასწარი სახლში და. კაცო. გამარჯობა. სპერმის ბანკია ხო? კი, კი. აბა, ჟურნალები გაქვთ თუ? ჟურნალები არა, არა. აბა რანა ისა, ჩავრთო ვიდეო და არა, ვიდეოებიც არა გვაქვს. აბა რანაირად აა ნიკ მატკავა გვწერს ყველაზე უცნაური რამ, რაზეც შეიძლება გითხრან მაჩუქე. აუ, რავი, ძმა არის ეხა მაინც და. დედაჩემს ვკითხავ მაინც რა. არა, ბასტო თუ მოყვება არ გვინდა. ვიზიარებ. გაიხარე, გაიხარე. ისე ამაცივარს მერე ხო არ აგდებთ? არა, ალბათ ხო. წამყვანის თემა, პატრულმა გაგაჩერა და შენ გვამი გიდევ საბარგულში. გააჩერე აბა, მოქალაქეო. რა რა სუნია რაღაც? აუ, ლობიო ჭამე და. ეგ იყო. გამარჯობათ. გამარჯობა. ინსპექტორი. დიახ. რატო ნერვიულობთ რა? გვამი ხო არ გიდევთ საბარგულში? გადმოდით. იყოს ვიქნები რა. გადმოდით, გადმოდით. აღარ არის გუნდის გა. არა, სკეჩი არ მქონდა. რა იყო მოკვდა ვინმე? რა? რაღაც პირიქით ვიყავით. დიახ, გამარჯობა. გამარჯობათ, ინსპექტორი. ეს უკან გვამი რო არის? ჩემი ცოლია, ნეკროფილი ვარ, ვერ გავიგე. აა, დიდი ბოდიში უკაცრავად. აჩერეთ. დიახ. გამარჯობათ, ინსპექტორი გობახიძე. ეს ორი გვამი რა არის? ეს ვანო მერაბიშვილთან მივდივარ და. აა, უკაცრავად, უკაცრავად. შეიძლება წახიდეთ. ტევე პირველზე დაგვდებენ. ყველა უნდა გაანაწყენო ბიჭო. მოქალაქეო, რა ეს პოლიცია იქნება. ეს უკან არა გვამია? არა. აა, კაი მაშინ. მიქელ გაბრიელმა დიდი ხვეწნა მუდარის მერე კიდევ 24 საათი გაჩუქა. როგორ არ უნდა დახარჯოთ ეს დრო? ბოზების ნომრები. შაურმა. ე, ეს ისავი. მაგაზე არ გამდის. ვა, დაისწენ აი ისამდე ახალი ვიდეო დადო. ხო პოდკასტიო აბა. მე ვარ დამასწრო შენ. ეხა საათს გადავწევ და ეს არის. ანუ გავა 24 საათი და მერე კიდე გუნდიში არ დაურტყა ძმობას გაფრთხილ. ანუ აი თუ ჩემი ხათრი გაქვს ბოლომდე სამ საათზე შუადღეზე ხო იქნება და 4 რო იქნება 5 ყოფილაო, შედე და უძლო. ეგო. თორნიკე დანელი წერს, ყველაზე ცუდი მიზეზი ხელოსნის ობიექტზე არ მისასვლელად. ხო ქალბატონო. ხო გავიყიდე კი? ხო მაგრა დაბეზარა. ვახ. აუ ამერიკის ჯორჯია არ მითხარი? ხო, ობიექტზე ვარ. აა, კვების ობიექტზე ვარ. ძნელიანი პერაშკები როა. აუ. ფუ მოგევალ სპერმის ბანკში ვარ მოვალ თქო. აუ, ქალბატონო, დღეს ნამდვილად ვერ მოვალ, აი გასვენება და იმეებში ვარ მთელი დღე, იმენა რა გავა. გვერდით მიდგახარ? აუ, აბა რა არის? აი ეს აქ უნდა გაგაჯვა. აგე, გაგაჯვაზე მყავს? აი შეუძლია დაგაჯვა. მას კარგად დაგაჯავს. წამყვანის თემა: ნუდისტურ პლაჟზე ბიზნესი დაიწყე. ხაჭაპური, ლობიანი, განდონი. ხაჭაპური. აბა ცივი თათუნი ჩამოკრა გადაღლაპა! ისა ჩამოკრა, ჩამოკრა. მოდი რა. ჩამოკრა ხო გინდა? ჩამოკრა, მოდი რა. ორი წალი გაქვს? ბიზნესია რა. ბიზნესია ჩვეულებრივი. მისტერ X პაპიკ წერს, უცნაური რამ რაც შეიძლება დაგემართოს ვაშლის ხეზე ჯდომისას. აუ, როდის გაიზრდება ეხლა? ხო, კობახ, სად ხარ? ო, ვაშლის ხეზე ვარ გორში. რა უნდა გორში ვაშლიცა? აუ, სო. აუ, მაგაზე ისე მაგრამ ლა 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 ლა. აუ, ქლიავს რა უნდა ვაშლის ხეზე? რა შტერობაა? შემიძლია 1.12 მსგავსი. რაც გაგახსენდება ხო ხილები. წამყვანის თემა: იაფასიანი სალონი. მოგწონთ? ეს რანაირად შემჭერი რა არის? უი, ბოდიში. ბოდიში. აი, ეხა ნახეთ აბა. აბა ჩავიხედოთ, სარკეში ჩავიხედოთ. ვა! აია. მოგიხდა ხო იცი? კი. კი. ხო. ძალიან კარგად ვა. აბა ეს ავიჩეჩოთ ბიჭო. აქ იცი ვინ იჭრის თვალს? გიორგი ქორიძე. იაფასიანი სალონი. აბა, ჩხიქ, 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 ჩხიქ. ეს ყური გინდოდა? არა. ხო. აბა მოკლეზე გინდათ ხო? ხო, მოკლეზე რა. ო, კაია, კაია. მშვენიერი. მიდი ერთი კაცო ჩაიგდე ენა. ჯერ მე უნდა გითხრა. აა. ეგ ვითხარიო და არ გითქვამ შენ. მოდი ეხლა. აა. წავგეხვეწები დღეს სამართლებელი. Netflix გვწერს, ცოლს ღალატისას შენს მევალესთან შეუსწარი. საყვარელო, როგორ გამიკეთე ეს რა? გივი შენა ხარ? საყვარელო, აუ ამის ვალიდან ვერ ამოვედი კიდე რა, ამიტომ რა კეთე საქმეში? რას აკეთებ? აუ, ამისი ვალი მაქვს. თუ გადავეცი ეგ ფული. მაგარი ისმა. რა საყვარელო? ხადა ნუ შემეცი გადი რა თავი დამანებია. რავი, ომში არაფერი არ არის. წამყვანის თემა ისტორიულ მოვლენებს რო კომენტატორი რო ყავდეს. აი აქ მოემართება ცხენი ეკატერინე მეორეს გასაპობად, ვნახოთ რა მოხდება. და გორგასალმა გაიარა მესამე, მეოთხე, მეხუთე და ეს იღლიის ტრავმა მაინც როგორ უშლის. როგორ უშლის ხელს. და აქ ძლივს სიმშვიდემ დაისადგურა და გამოშდა ეს შაჰ-აბასი მეშვიდე ჯერ მოემართება აქ ერთი შემდეგ და აი საოცარი მოვლენების წინაშე ვართ. გეორგიევსკის ტრაქტას ეწერება ეხლა ხელი ჩვენ თვალწინ. აუ რა ქნა ჩემ. და აი მეგობრებო მურვან ყრუ მოემართება ჩვენსკენ. მოემართება მურვან ყრუ! მურვან! მურვან! მურვან გადიო მურვან. და აი ერთი ცხოველი შევიდა კიდევ მაშ მეორე და წარღვნა! წარღვნა მეგობრებო! და აქ ჯორდანო ბრუნო იწვა, ესე ცეხზე არხეინად იწვა და ესე ლამაზად. აი აქ კადრში გამოჩნდა აუ გესწავლა ისტორია. ნაპოლეონი. ხო? და აი ამასობაში კადრში გამოჩნდა კადრში რა ქვია? პუტინი. პუტინი გამოჩნდა კადრში. Purple Girl წერს თეატრში რეკლამები რომ იყოს. ილოცე ძილის წინ დეზდემონა. არა. აა რექსონა. ილოცე დეზდემონა ძილის წინ. არა. და აღჯობს ოტელოს დეზდემონა. არა, პირიქით. მოიცა, არ არის პრობლემა, რა არის ელე? და აღჯობს დეზდემონას ოტელო. 2 და 5 კოეფიციენტი, შეგეძლიათ ახლავე და. ოტელა ვინ არის? ოტელა. მეშალა, მეაურიე მაპატიე. ოტელა. აუ, არა. ივერიას ლიმონათი. მე არ მოვკვდარ ვარ. რომეო, ჯულიეტა. ვერონა 1299 ლარად. ტური დაგეგმეთ. ილოცე სიკვდილის წინ დეზდემონა. ძილის წინ. მაგარი დადგმები აქვს აბა. თავიდან რო გიზავს? წეღან დეზდემონა ხომ არ გილოცია ძილის წინ ეგრე ქვია. ილოცე დეზდემონა ძილის წინ. არა. დეზდემონას დაღჩობის არ ეშინია, რადგან ის თბილისშია დაზღვეული. რას წერს შენი ძაღლი დღიურში? მოჯვი, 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 მოჯვი. მათ მე რამე ეს რომ მოვჯვა? გივის მანქანას მივაფსე. რომელმან შექმნა სამყარო, ძალითა მის ჯეკა, ჯეკა! დღემ საკმაოდ კარგად ჩაიარა. ორ ძახს ტრაკით გადავები. დარჩი, დარჩი. დღეს ცოტა ატეხილი კი ვარ, ისე და არ წამიყვანა. გადი, გადი! რაც ეს ყური გამიხრიტეს ცოტა. ეგ მე უნდა მეთქვა. ხო რა, მე გეტყვი. ვინ არისო ჭკვიანი ბიჭიო, ვინ არის? ოჰო, კაი, გაჩერდი, გაჩერდი. ჩემი პატრონი ჯერ ვერ ხვდება, რომ მთელი დღე ყვერებს ვლოკავ. ალექსანდრე ჯავახია გვწერს, გოგოს მშობლების გასაცნობად ადიხარ და აღმოაჩინე, რომ სიმამრი გეია. აუ მე ნიკო, ამა შენ რანაირად გეი აზო, ანუ. ე, საიდან იცი? გამარჯობა ბატონო ზურაბ. შენთვის ზურიკო. გამარჯობა, გამარჯობა. თქვენ მამა ხო? დიახ, დიახ. და დედა საით არის? მამუკა, გამოხედე რა ერთი! მამუკა! მოვა ეხლა. აი, სასიამოვნოა. საყვარელო, ეს მამა შენი გეია? არა რა. აბა სამზარეულოში რატომ ეკოცნაებოდა ძე? ხო, შოთე ქსერაძე გვწერს, გეი სტომატოლოგი. აბა, გამიღე დიდი პირი გამიღე. დიდი არა ის. კაი, პატარა პირი გამიღე. აბა, გაგვიბუჟდა? კი, კი, კი. აა, აა! არა! დიდი გეი რამე იპოვე, აბა კიდე. ხო, გეი გაცოცხლებული წამყვანი. არა, რამე ახალი იყოს. აბა. კანიბალების ოფისი. აი ორი წამი არ უნდა ჩამეჯერო, მომაჭაო ვიღაცა. აი რა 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 მოგაჭამა რა ვის ეყო ეხა ეგ? ვის ეყოფა? ვა. აუ, ვინ მომაჭავ? შენ მომაჭამე? არა, მე არ მომაჭამე. აუ, ეცოდე გავიგებ. არ მომაჭამე. კაი, აბა ტიტელ ქალებს შევხედო. როგორ თანხმდები შენ? მარტივია კაცო. სამ წამში ერთხელ რაღაც გიდევს პირში. ჩემი ქვით დადო. აი. აი ფულს ვაგალავებთ ტორტისთვის. არ არის საჭირო ეხლა, არა. არა, არა, ბელას ტორტისთვის. იმენა ბელა ტორტი. თვითონ ბელა. თვითონ ბელა. ლევან, მზად არის ლანჩი? აი ცოტას და თითქმის მოხარშული არის და შემოვა. მე ესეთი მიყვარს, მედიუმ რეარია, ხო? შემოვიტანთ. შენ გინდა? ტევე იმედი, მე ვემიჯნები ამ წვერას. პიდარასტების მაფიის ღამე. ო, პირველივე ღამეს მომკლეს ამ პიდარასტებმა ჩემი რა. ღამე მეგობრებო. იღვიძეს მაფია! ეყოფა დაიძინა მაფიამ. აბა, იღვიძებს დეტექტივი და ამოწმებს. იღვიძებს ექიმი და ფუ. აი ეს უკები შეიძლება და მეგობრებო იღვიძებს მაფია და შენ არა ჩადი. კაცო. ამავირჩევს. იღვიძებენ მაფიოზები და ეცნობიან ერთმანეთს. ჩვეულებრივი ტაქსის ნაცვლად შემთხვევით ფეიქ ტაქსში ჩაჯექი. გამარჯობა. იცით ხო რომ ეს ფეიქ ტაქსია? ხო, ვიცი. ფეიქ ტაქსი გამოგიზა ხო წახვალ? აუ არა, დღეს ტრაკი მტკივა რაღაც. კი ბატონო. ფეხით მაშინ. ხო და იმ დღეს ჩამიჯდა გოგო. აუ ბოდიში შეგვიძლია კონდიციონერი რო ჩავრთოთ? კი. რო ჩავრთოთ? მომაჭირე და ჩაირთვე. მომაჭირეთ ქალბატონო, ანუ. ანუ აი, კაია. всё, კაია. უკაცრავად ფეიქ ტაქსია. აბა ჯაპანავს გავაშე. ვახ. ვაგრძელებთ აბა. ფეიქ ტაქსია ხო ეს? ვერ გავიგე ფეიქ ტაქსი. ფეიქ ტაქსია. ფეიქ ტაქსია, ხო? კაი, მადლობა. ამით ამთავრებ? რა გაიკეთე? კიდე კაი გადავყალაპე, თორე დავრჩებოდი ისე. მადლობა ჩვენ სპონსორებს. ძალიან დიდი მადლობა ყველას მეგობრებო. ძალიან სიყვარულის უფევდა დღეს და უღრმესი მადლობა რომ იყავით დღეს ჩვენთან ერთად. ძალიან დიდ მადლობას გადაგიხდით და იმედია რომ გამოგვიწერთ და გვემეგობრებით და იქნებით ოქტოპუსის მაყურებლები. ჩვენ ერთად სიკეთით გადავარჩენთ სამყაროს. ესე დავემშვიდობ. ბარემ კალა, მიდი შენი ნაზი ხმით სპონსორებსაც მადლობა გადაუხადე და დავემშვიდობოთ. რაც შეეხება სპონსორებს, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენ წარდგენს ბეტსონ სპორტს, რომლის გარეშეც რასაკვირველი არ იქნებოდა ის რაც არის, იმიტომ რომ ეს სივრცე, სადაც ეხლა ორი ადამიანი ერთ სკაფზე სხეცხავთ. მაგრამ სადაც სიყვარულია. ნუ გამოგვიყო, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ეს შოუ დაიწყო სახლში და ეხლა ისე განვითარდით, რომ პროპაგანდაც კი დაგვძდევს და ცდილობს რომ გაგვიშალოს. ასევე ძალიან დიდი მადლობა 5-დან 0-ს და 9-დან 0-ს. ძალიან ბევრი დაილია დღეს, იმიტომ რომ გასაგები მიზეზების და გამო. და TBC, რომელიც ამ სეზონში ჩვენი პარტნიორია და საერთოდ ბევრი მიზანი გვაქვს ამ კომპანიებთან ერთად და გვინდა რომ ისეთი პავილიონი ავაშენოთ, სადაც ყველა ერთად დავესწრებით და ძალიან ბევრი ადამიანს დაიწევს და არ მოგვიწევს ესე ჭეჭყილები ჯდომა. მაგრამ იმისათვის რომ აქ ხართ და მოხვედით დღეს ყველას მინდა რომ მადლობა გადაგიხადოთ, არაჩვეულებრივი აუდიტორია იყავით, მინდა გითხრათ.